მოგესალმებით, როგორ მოყოლეთ, დღეს მე წარმოგიდგენთ ერთ ლეგენდარულ მოგებას, რომელიც არის ამოჭრილი სტრიმიდან. ანუ ეს მოგება იყო ჯერ მე ვთამაშობდი და მერე მე ჩამხოცეს, ანუ მომკლეს და მერე ბიჭებმა გააგრძელეს თამაში. იმედია მოგეწონებათ და რავი, დაალაიქეთ და გამოჭერთ. კი, პრობლემა არ არის, პრობლემა არ არის, გადავიდეთ ჯეტიაში. აუ, ეს მოგება. წამოგუფი, ამის რა თუ უნდა გადავიდეთ? არ გადავიდეთ, არა. რატო? დონეთ. აუ, რავი, მე ვაპირებ რავში თუ არა. ამ ხელის მე არა, აი მე ცოტა ხანში. ცოტა რომ Fortnite-ი და Jet-ი სტრიმია რა ხომ ხდი? ყველაფერს ცოტა. აუ, რა თუ დიე ზუკა შერო Jet-ია და. აუ, ხო, ე. რა თუ უნდა ბიჭო, მაინც ვერ თამაში. ძალიან გაგიჭირებს და მაგითო. მიჩი დაუდეს მაინჩეზე კაბი თამაშები. ეტეშე აუნახნა იარო და ისა ხა. ციდობიანი მოქალაქე. აუ, აბა მანქანა უნდა ატაროს. ხო, აბა. აბა, ანუ სხვა რა უნდა ხნა. შენ მომლამაზო მოდიან. შენი ქმარი. აუ, ეს ხო, ე. ამდენი. აი. მოიცადე არ წახვიდე, არ წახვიდე, დაიცადე. შენ მომლამაზო. RPG ისო? მომლამაზო. კონდეს ათმინდა. აუ, ე, მაგის მისია მაქვს, მაგრამ არ ამგონი ხა გავინი. მაგრამ თუ გინდა ლუკას ფიქრა მომე. მოდი. ამდენი ლუკა, მოდი. ამდენი ქმარი. ამი გაძმა ღანდი, ეგიჯი მოვიცი ფილამ. ისე ისმის რომ ყველას აცილებს. აი ყველას აცილებს. აუ ეგ მომე რა ლუკა რა. იდი მოდი მოდი ლუკა. ო მამა მო. ლუკა ოი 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 ოი. ლუკა მოდი ჩემ. გაჩნა არდი რაი. მომა ჩემი მოხილი. ეს რა? შოტგანი მოიტა. ის რატო არ ლაპარაკობს? აჰა, შოტგანი. ჩემი ქალბატონი სადაა? არ მინდა, ეს მიყვარს მე. ეგ არ მინდა. ჩემი ნამაზი ჩემთან მოვიდა. მოდის, მოდის. მორბის. შოტგანი სადა? არა, მართლა მომდი. დააყენე და უყრუნდი. მორბი სუკა. ფუფი ლიუტნუნდა დაგადობრა. ვის? და მე შე. ე, მოვედი, სად გაიქეცი? შენ რა დახტი ხარ იქით აგეთ, მოვედი, ზუსტად ხარ გარბი ხარ. ე, ერთი ჩეთი ჩემი, ორი თუ ხო ერთი ჩემი. და მოდი ახა. ჩემი ქალბატონი რატომ მილუთავს სახლებს? ე, მოუედი და შენ კიდე გარბი ხარ. ნუ მიდი ხარ ორი წამ გაჩერე. ოე. თავში შეიძლება წახა. ო, დიდი მადლობა. დიდი ხარ. არ მოკარგოთ იყო. აუ ხიქე ყველაფერი. მაინც არ გამიგე, მოდი. აუ ამა როგორ აიღო ეს სწრაფად? ლუკა სადმე ხარ ამასთან? გადაწყვეტილი. ლუკა, ბაზუკის ტბებიო. აუ, ვიღაცა დისკორდში რაღაც. თავი გამოიგე სამი. აუ. დისკორდი თქვენი შემჭმელია. ლუკას მოკლავენ და. ოხებია. ხოდა. მოდი, აჰა. ბაზუკის ტბები. არა იყოს, აბა არა იყოს. მოდი შენ ეს აიღე. აა, ჩემმა მეორე უნდა აიღოს.
აუეს რა ლამას. თამაშის აღარ მესმის და იმ არც მე არ მესმის ამას იმ ხელაზეა ქაწეული. ხო შენ მე? ხო. არა მე. დინამიკებში როგაქ ჩართული რა? შენ იაზით ეგ მარტო შეროგებს. ჩვენ ისე გურწუხდებით? დინამიკებში არა. დაბრაში. დინამიკებში აქ ბიჭო ამ ხელა როგორ ის? გუიმებო. არ მაგ დინამიკებში მოსესმენებია გაფიჭებული და დებილობაა. აბა ისე მაგრამ როგორ ისმის? არ მაგ დინამიკებში. კაი. მოიცაე. ახლა ამას როდის ისინასიდან მაჩვენები კინოს. აუ პოპკორნი მინდა. პოპკორნი. აუ რა მაგარი კინოა. არ უყურებთ თქვენ ხალხი. მაგარი კინო გადის. აუ. აუ რა რაღაცა იგი ხა მალე იქნება. ბავშვის როტასაც მეტაცვლე რა იმას უყურებ. ვა. მაგარია. აუ, სტრიმ არათუ გაჭირდა? ა, არ გავჭირდა. ბოსტავ ძალგაიში. ო, დაწნა არ დაბრა. აი, თულია მეორე საფრთხე. აუ, ისიც კი არ მესმის, რომ მე ვისვითობს, რა. აჰა, წადე ჰანტინგი, წადე ჰანტინგი. აუ ფუში თოქსე დააყენე რა გეხვეწები რა. ო მადლობა მეავიღე. ფუში თოქსე დააყენე გეხვეწები ტვინი გამიშვა. დაიცე დააყენე გახსნის მომენტი. დაიცე. რა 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 მე მინდა. ბაზუკის წვეები მიეცე. რა თამაშენ გამოვიდა? აა? ვინ გაკიკა? აა, ეს სულ აკალო ყანი გამოვიდა. მე არ გაკიკა, ვინ გახვედი? ფაშილო. ჰავიდან. ფაშილო, იგი ხარტო მაიქი. ეს რა? ე გამოიხედე. ლუგი ტაქტიკარი. აუ, მანქანა გამიტყდა. ლურჩამცვა. გამეხნა, ბედი ხალხო. მანქანა როგორ გამიტყდა დაინახეთ? აუ, ისე ხადავდა. გამიტყდა რა, გამიტყდა, გამიტყდა. ხუში რა შეგოდი შეთი და რატო? ისე და გამიუთე ხა თუ თუ მოიხსენე მაგარ იქნება. გავარტყა. ერთი სახლი ჩემი არის საბადოებში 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 შეუძლებელი ბაღარი. შეუძლებელი. აი ზონა ხა ზონაში რა აუ ზონა რა შეგვიძლია. ამ ნულს შეხედეთ. ვიღაცა დაგვადგება და ვერ იმასწოთ თელი. წინი გამიშკარა. გამარჯოს ნიკა. მატერიალი არ ამაკ და ვინმე ხოვნა მითხათ ხა ჩაჩი თუ თუ ბოტები შემოდიან და ისე მიყურებენ რომ არ გაუძლია მატერიალი არ მოყונה მითხათ ხალხი ეგ ახლა ეგ ხო ყველა მიცით რომ თავარი მატერიალია თუ არა გაკ კვდარი ხარ ასე რომ ხო თქვათ ხო ეგრე ხო არ შეიძლება ნახოთ ხაბარი რამები არ შეიძლება, რომ გამახსენეთ ხოლმე რა. ახალ ახალ მაუიწყდება.
აუ უცოდ ხალხი მეგონა რა გული გამის ჩემიანები ხო ოლ შორს არიან უკა მაგაში მიკროფონი არ გიმუშავებს თუ რა ხდის რა ლაპარაკობ მადლობა რომ ჩამაგდე ტაქტიკალი მოჩუ. გამაქსე? ხო, კიდე ხა, ვინც არის ცითისა, რაღაც ვიდეო გამო, აუ შენი. რაღაც ვიდეო გამ, აა ეს ისე. ვიდეო გამოვიგონე, გავაკეთებ რა გამოვიგონე. როგორ უნდა დავხაკოთ აკაუნტები და დავკრაკოთ პოსტები და რა ვიცი, გაინტერესებს გადავდით. მე მგონი ისა პირველი ვიდეოა. პირველი ვიდეო ისა. სნაიპერის თქვენ მინდა. მეებიდან რა. ოკეი. აუ მოკლედ მიხვდებით რა. რამდენი ხანია შენ სტრიმზე არ ვიყავ სკოლაში. არა უშავს ნიკა, მეც სკოლის გამო სტრიმი არ ქონდა ბევრი, ასე რომ პრობლემა არ არის. აუ ეს რა მაგრა ეს მოკლედ მიყრის რა იმებს უფასო მადლობა რა მაგარი ხარ ე დააგდები დააგდები კაცები ძი პოდრები ვარ ცო დამთავრე თავი უნდა დავიწყოთ გარულთვა ამად რა მოერივა აი ხუმრობ შეუტიეთ ოა, საუბრობენ. ოპა, მადლობა, მადლობა, მადლობა ყველას. როკალია. ოა, ამისთვის მადლობა დიდი. აუ რა მაგრები ხართ ყველანი. გინდა ცხოვრეთ რო ეს ესეთი ლუთი მაჩვიქით. ძალიან მაგრები ხართ, აი არ ვიცი გითხოთ რა. მოდი ორი ჩან ისმინეთ, ვისაც გინათ ეს გადავიდეთ, დაწერეთ კომენტარებში და გადავა რა მე და გუფი გადავოთ, ასე რომ დააწერეთ. ის რა არის? ო, ეს кай იქნება. ო, დაბლა. დაბლა. ამო მე რა ეგის მეტკიტი რა. მეტკიტი მათხოვე რა. მოდი, მოდი ისარ გუფი, მოდი სნაიპერი თუ მინდა. აუ, მეტკიტი მათხოვე რა. აი აქა. ორი ყუბარი მომე რა სულა თავა რა უყავი მადლობა ყდებოდი თორემ ამას ხელი არ მოკიდო გაუბრაზდები აუ რა გავაკეთე რა ბიუჩი და ჩვენი არა ეს ხო ეს თამაში ვიქტორი როიალ აუ ეს თუ მოიგეთ ის მას ვიდა ამოვიჭედი და დავდები აუ ამას ხალხი ყავს ოპა გავგლიდი შუაზე ჩემი ქილი ჩემი ქილი იყო რა შენი მე მოვკალე უნდა მოსო შენი ერთი კილი გაკეთე მე მაინც მეკნებოდა. მე ხო მოკა მე დავაკეთე ყველაფერი. აა მაშინ მაგარი ხარ. ისეთი მაგარი ხარ რა. ილოცო. აუ მოიცადე აქ რაღაც. ეს მინდა ახლა ვითომ. ხალხი აბა დაწერთ ახლა კომენტარებში. აუ იყო ეს. აუ იყო ეს თუ არა. ყველა ერთი კილია გუფისკაც. რა უნდა რა ქილი უნდა გააკეთოს იმანი ხელაზია გატეული მე 10 მინიში ეგრე ნელ-ნელა დაყრუვდება ეგა სინკა კიდე кайეს შემო რა მოაშო სინკა ასე ვიყო
აუ შენი სად დახტი რა აი რა რა იცოდი რომ მანდი მასი გესუდი რა იცოდი გუიმ აუ შენ შენ ძალიან ისინი არის მომეაბა დასალევები მინდა ე იმენ დასალევი მათხოვით რა და მოგცემ. აგერად მინი შილდებს მოგცემ და დიდი. აი მოიცა ესენი ბრძოლობენ რა გქონდა. აუ, აوار და დავტრებავდი ხამს, ცოტა რო ეცეთ რომ მეთამაში. იგი მომენტ მეკვდარი ვარ, მაგრამ მე დე მოიგებთ. ამას თუ მოიგებთ ისა YouTube-ზე ამასვირო. დავფუსტავ. მე თავად თქვენი ეს ხელი. ა, ხუთი ადამიანი გადარჩა. უშენ რა სპრო ხარე? მუხამინა. ვითომ ახა პრო არის ისე ვიყოთ რა, ახა ვითომ პრო არის. ასე ძალიან გინდოდა. აი, ახლა ეს აქ. მოდი ე. რატო? აჭედა ინტერნეტო. ჩემთან ასე გრე მოხდა. ჩვენი წინკაში მარტი 40-იანი დაუშვი ოჰო აკვა შეიძლება თქვენია ხალხი აუ ესენი არ კარგად თამაშობენ კარგად აუ ეს დაინუკ მაგას თუ აჩვენებთ აჩო აუ ამის ჩალ მას ვეჩალჩები ხა ერთად კროფი არა ხამაქს ინტერები ერთი კაცი დარჩა თუ ორი მინი შილდი გინდა ესენ იგებენ ორი ადამიანი დარჩა თქვენი ხა ბუჩქები არიან სნაიპერი მომეში მოცა ამას თუ მოიგებთ ისა YouTube-ზე დავდებ ასე რომ თქვენია რა და ისა როიცოდე ლუკა შენი გეიმპლეი იდება შენ გიყურდა მაგით ასე რომ მიდი შენია 7 კილით ხარ ეს აჟუ ამომე საღო აუ 7 კილია ყველა მერტი კაცი ვერ უნდა აუ ეს ის არის ზუკა არის ეს შენ მეგონე. კაი, ზუკას გეიმპლეი იდება რა მაგალითად. ვიღაც ანგრევს. მაგრამ დილოცა. ვო, ერთი კაცი დარჩა. ო, თქვენი. მაგ მოკლავ რა. ე, ორი კაცი დარჩა თუ ერთი? ვიღარ დაითვალა ეს ვინ არის? გიჯი. მოკლავ. აი, სახ სარდათი 30 მეტი
მე მოკრა რა. ხოლო. მუხის ტყვე მომეგუ. სადა? არ უცხნა გაგვაკეთე რა, 1 საათი წარმოვიდეს. ზონაში ხომ მოუწევს წასვლა? ე ქილი მა მუხის ტყვია მომეში არის მაგვარი სამა მე ეს ვიდეო მე გამომიგზავნე მე უნდა აუკეთო კაი მაგრამ შენ ვარ გიყურები შენი ვიდეო მე როგორ კონდეს მარა ჩემი გეიმპლეი იქნება და ზუკას მეტი არ იქნება აუ ძალიან პროარ იყო და არ წააგოთ ახლა შენ თქვენ. მუხის წია მომე. მე რა დროს მოყვია. ორი ადამიანი უყურებს ზუკას. ვიცი, ჩანს აგერა. ბუშტებით. ჯი, იცეკვეთ რამე, რამე მაგარი. თუ მაგარია? ფენშოთი, საუნ. ვაქილი. 8 კილი მე 1.9 10 კილი ჯამში